თავი მე-16. ჩავიდა სამსონი ღაზაში. ნახა იქ ერთი მეძავი ქალი და შევიდა მასთან. შეატყობინებს ღაზელებს. სამსონი ჩამოსულა აქ. დაგარსულდნენ და მთელი ღამე დარაჯობდნენ ქალაქის კარიბჭესთან. ჩასაფრებულნი იყვნენ და ამბობდნენ. ინათებს თუ არა მოვკლავთ. შუაღამემდე ეძინა სამსონს. შუაღამით ადგა ხელი ჩავლო ქალაქის კარიბჭის ორივე სვეტს და ურდულიანად ამოგლიჯა. გაიდო მხარზე და ხებრონის გადაღმა მთის წვერზე აიტანა. ამის შემდეგ ერთი ქალი შეიყვარა სორეკის ხეობაში, სახელად დალილა. მიადგნენ ფილისტიმელთა მთავრები და უთხრეს: „აცდუნე და ათქმევინე, საიდან აქვს ეს დიდი ძალა და რა უნდა ვიღონოთ მის შესაკრავად, რომ დავიმორჩილოთ? სამაგიეროდ თითოეული ჩვენგანი ვერცხლის 1000-ას შეკელს მოგცემს.“ უთხრა სამსონს დალილამ: „გთხო, მითხარი, საიდან გაქვს ეს დიდი ძალა და რითი უნდა შეკრას კაცმა, რომ დაგიმორჩილოს?“ უთხრა სამსონმა: „7 ახალდახალი, გამოუმშრალი ლარით რომ შემკრან, დავძლურდები და სხვების მსგავსი გავხდები.“ მიუტანეს დალილას ფილისტიმელმა მთავრებმა 7 ახალდახალი, გამოუმშრალი ლარი და შეკრა დალილამ სამსონი. შიდა ოთახებში კი ხალხი ყავდა ჩასაფრებული. უთხრა დალილამ სამსონს: „ფილისტიმელები დაგვესხნენ თავს, სამსონ, და ისე დაწყვიტა სამსონმა ლარები, როგორც მომწვარი ძენძის ცაბი წყდება ხოლმე. ვერამოიცნეს მისი ძალა.“ უთხრა დალილამ სამსონს: „აჰა, დამცინე და მომატყუე. ახლა მაინც მითხარი, რითი შეიძლება შენი შეკვრა.“ სამსონმა უთხრა: „ახალთახალი, უხმარი თოკებით რომ შემკრა, დავძლურდები და სხვების მსგავსი გავხდები.“ აიღო დალილამ ახალთახალი, უხმარი თოკები, შეკრა იგი და უთხრა: „ფილისტიმელები დაგესხნენ თავს, სამსონ. შიდა ოთახში კი ხალხი იყო ჩასაფრებული და ძაფივით შემოიწყვიტა თოკები მკლავებზე.“ უთხრა დალილამ სამსონს: „აქამდე ხომ დამცინოდი და მატყუებდი. მითხარი, რითი შეიძლება შენი შეკვრა?“ უთხრა სამსონმა: „თუ ჩემით მის 7 ნაწნავს საძახოლს ჩააგრეხ, მაშინ დავძლურდები და სხვების მსგავსი გავხდები.“ ეძინა სამსონს, ადგა დალილა და მისი 7 ნაწნავი საძახავს ჩააგრიხა. პალოზე მიაბა და ხმამაღლა დაიძახა. ფილისტიმელები დაგესხნენ თავს, სამსონ. გამოეღვიძა სამსონს და მოგლიჯა საძახავი პალოცა და ნაძახიც. უთხრა დალილამ: „როგორ გამეუბნები მიყვარხარო, თუ შენი გული ჩემთან არ არის? აი სამჯერ დამცინე და არ მითხარი, საიდან გაქვს ეგ დიდი ძალა.“ რა კი ყოველ დღე ამ სიტყვებით ჩასჩიჩინებდა და ეხვეწებოდა, სასიკვდილოდ შეუწუხა სული. გაუმხილა ყველაფერი, რაც გულში ჰქონდა. უთხრა მას: „სამართებელი არ შემხებია თავზე. დედაჩემის მუცლიდანვე ღვთის მოწმიდარი ვარ. თავი რომ გადამპარსონ, ძალა გამომეცლება. დავუძლურდები და სხვების მსგავსი გავხდები.“ იხილა დალილამ, რომ გული გადაუხსნა. მოუხმო ფილისტიმელთა მთავრებს და უთხრა: „ერთხელ კიდევ ამოდით, რადგან ყველაფერი გამემხილა, რაც გულში ჰქონდა.“ ავიდნენ ფილისტიმელთა მთავრები და ვერცხლიც აუტანეს საკუთარი ხელით. კალთაში ჩააძინა სამსონი დალილა. კაცი იხმოდა, მისით მის 7-ვე ნაწნავი მოაპარსვინა. იწყო სამსონმა დაკნინება და გამოეცალა ძალა. თქვა დალილამ: „ფილისტიმელები დაგესხნენ თავს, სამსონ.“ გაიღვიძა და თქვა: „წინანდებურად გავალ და დავიხსნი თავს. არ იცოდა რომ განშორდა უფალი.“ შეიპყრეს ფილისტიმელებმა და დასთხარეს თვალები. ჩაიყვანეს ღაზაში, სპილენძის ჯაჭვებით შეკრეს და ფქვავდა იგი საპყრობილეში. ამასობაში წამოზრდა იწყო მის მათმა, მას შემდეგ, რაც გაპარსულ იქნა. შეიკრიბნენ ფილისტიმელთა მთავრები, რათა ემხიარულად და დიდი მსხვერპლი შეეწირათ დაგონისთვის, თავიანთი ღმერთისთვის. ამბობდნენ: „ხელში ჩაგვიგდო ჩვენმა ღმერთმა სამსონი, ჩვენი მტერი.“ და რა იხილა ხალხმა იგი, განადიდა თავისი ღმერთი და თქვა: „ხელში ჩაგვიგდო ჩვენმა ღმერთმა ჩვენი მტერი და ჩვენი ქვეყნის ამაოხრებელი, რომელმაც მრავალი ჩვენგანი მოსრა.“ და როცა გუნებაზე მოვიდნენ, თქვეს: „მოუხმეთ სამსონს, რომ გაგვართოს.“ და გამოიყვანეს სამსონი საპყრობილედან.
სვეტებს შორის დააყენეს და ამ სანახაობით ერთობოდნენ. უთხრა სამსონმა ჭაბუკს, რომელსაც ხელჩაკიდებული დახავდა. Იმ სვეტებზე დამადებიდნენ ხელი, რომლებზედაც სახლი დგას, რომ მივეღუდო. Სახლი კაცებითა და ქალებით იყო სავსე. ფილისტიმელთა ყველა მთავარი იქ იყო თავმოყრილი. 3000-მდე კაცი და ქალი ერთოზე იყო გასული და სამსონის ყურებით ერთობოდნენ. მოუხმო სამსონმა უფალს და თქვა: უფალო ღმერთო, ხელახლა გამიხსენე და ერთხელ კიდევ გამაძლიერე ღმერთო. ერთბაშად რომ ვიძიო შური ფილისტიმელებზე ჩემი ორი თვალის გამო. Და მოეჭიდა სამსონი ორ შუა თანას სვეტს, რომლებზეც სახლი იდგა. ერთს მარჯვენა ხელი მიაყრდნო, მეორეს მარცხენა. თქვა სამსონმა: დაე მოვკვდე ფილისტიმელებთან ერთად და მთელი ძალით მიაწვა. თავზე ჩამოემხოთ სახლი მთავრებსა და შიგმყოფ ხალხს. Და დახოცილები სამსონმა რომ დახოცა თავისი სიკვდილისას, იმაზე მეტნი იყვნენ სიცოცხლეში რომ ყავდა დახოცილი. ჩავიდნენ მისი ძმები და მამამისის მთელი სახლეული. წამოასვენეს და დამარხეს იგი ცორყასა და ეშთაოლს შორის, მამამისის მანოახის სამარხში. 20 წელს განსჯიდა სამსონი ისრაელს.